Ნოდარ დუმბაძის ცნობილი ნაწარმოებების, ჰელადოსისა და თეთრი ბაირაღების ახალი გამოცემები ვალერიან გუნიას სახელობის სახელმწიფო დრამატულ თეატრში შეკრებილ საზოგადოებას გამომცემლებთან ერთად თავად მწერლის შვილმა წარუდგინა. პრეზენტაციას საზოგადოების წევრები ესწრებოდნენ. მელნისონი ასდით ახალი წიგნებია თითქმის, რომ ფოთის მოსახლეობა ამ წიგნებს წაიღებს, წაკითხული აქვს, დარწმუნებული ვარ 1000-ჯერ და 10000-ჯერ, მაგრამ ეს არის მამაჩემის ხელნაწერებით, რომელიც ხალხს არ უნახავს. ამ წიგნებში არის ნოდარ დუმბაძის ხელნაწერები. ჯერ კიდევ ილია ჭავჭავაძეს აქვს ნათქვამი: ჩავედი სამეგრელოში და საქართველო დამხვდაო, ჩამოვედი ფოთში და რაღაცა სასწაული აუდიტორია დამხვდა, ვისთანაც ლაპარაკი ძალიან ადვილიც არის და ძალიან ძნელი. ორგანიზატორების ინფორმაციით, ახალი წიგნების პრეზენტაცია ფოთის შემდეგ სამეგრელოს სხვა ქალაქშიც გაიმართება.